მოგესალმებით. დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი ვახში. ვაგრძელებთ სოპრანოს, დღეს უნდა ვნახოთ პირველი სეზონის მეექვსე სერია. რომლის სათაურის ჯერ არ ვიცი და კომპიუტერი ისე ჭედავს, გეგონება ახლა კიდე უნდა გამეთიშოსო და ეგ არ ქნა. იცოდე. ეგ არ ქნა. ხო. ყოველ შემთხვევაში წინა სერია ძალიან ძერსკი იყო. საუკეთესო ჯერჯერობით და მე მჯერა რომ ეს სერია მაგაზე უკეთესი იყოს და თუ იქნება კიდე უკეთესი, ვაუ. ასე რომ ხო. რა ვიცი. ჯერჯერობით ბევრი სალაპარაკო არ მაქვს ხოლმე სოპრანოზე. წინა სერიაში კარგად ვილაპარაკე, იყო კარგად ისეთი გასარჩევი სცენები, მაგრამ ახლა მანამდეც იყო ეს ბრენდონის პრელობა და ვანქანის დაბრუნება და ეგეთები, მაგრამ ახლა ზოგადად მედოუს საინტერესო პერსონაჟია და იმედია უფრო დიდ როლს შეასრულებს ახლა. აწი. როცა რეალურად გაიგეს, რეალურად ეტყვის ტონი ყველაფერს. რაც მედოუსთვისაც მნიშვნელოვანი პროგრესი იქნება პერსონაჟისთვის და ტონისთვისაც, იმიტომ რომ ტონისთვის გასაგებია რა და მედოუსთვის ასევე გასაგებია. Pax Soprana. Pax Soprana. კარგი ესე იყოს. კაი? ასე ქვია სერიას და ნახოთ ერთინა Sopranos ქართულად. მეცა? ხო. მოკლედ ხო. ნახოთ ერთი რითი გაგვახარებს ეს სერია. დავიწყეთ, მოიცა. არა, დავიწყეთ რეკლამა. არა, რეკლამა არა. საერთოდ რეკლამები არა. სოპრანოს კლანი პირველი სეზონის მეექვსე სერია Pax Soprana 3-2-1 დავიწყეთ. მოდით ეს ინტრო გადავახიოთ, იმიტომ რომ ბევრი დურცა. ჩვეულებრივი ქალური საქმეებია, ხვდები? ქიმწვენდაში და მაღაზიებში დადის. სხვათა შორის, შენს ექიმს კარგი გემოვნება აქვს, ხოლო დელიკატესებით იკვებება. იტალიურ რესტორნებში ხშირად სადილობს. უბრალოდ ფრიკადელი არ ეკადრება. გესმის? გასაგებია. სხვა რა გვაქვს? არაფერი, ისიც კი არ ვიცი რას ვეძებ. რაში სამწიწილას? შენი საქმე არ არის, უბრალოდ ყველაფერი მაინტერესებს, ლეიტენანტო. ერთი თვის წინ, რაც დამართე, ამაზე სხვა დროს გელაპარაკები. ეს წიწილა შენი ერთ-ერთი ნადავლი მეგონა და მისი მეგობარი ცოტა შევაშინე. ისე ხდება? არა. მისი სტილი არ იყო. ხომ გეუბნებოდი ლოკოა მეთქი, შიშისაგან კი ნაღამ ჩაისვარა. სხვა რა გაქვს დროზე მითხარი? მთელი დღე აქ ვერ გავატარებთ. წუხელ 9 საათზე წავიდა, რომ ადრე მისულიყო სახლში. სულ ეს არის? დიახ. გამომართვი. უთო იყიდე. ზართ? ფერი. უკოფეინოა? კომპიუტერი ჩიტება ხოლმე დავთ. კოლეჯში შენს ვიზიტმა როგორ ჩაიგა? იდიოტურ სერიალს ემსგავსება. იდიოტურს არა, მაგრამ სერიალს კი. წარმოგიდგენიათ თქვენზე ეჯვიანოს. მაგრამ ეს თქვენი აზრია თუ ამაზე კარმელოსთან ისაუბრეთ? არ იცოდა რომ ქალი იყავით. ანუ მაგალითად. ექიმი ქალი. თავიდანვე რატომ არ უთხრით? და რატომ უნდა მეთქვა? ეჭვიანებდა. თქვენ რომ სეანსის გადასატანად დარეკეთ, მაშინ გაიგოთ. კითხვას დაგისვამ. ქალი ექიმი რატომ აირჩიეთ? მან ზუსტად იგივე მითხრა, ეს მეც მაინტერესებს. მერე? ვუთხარი რომ კუზემანომ 2 ებრაელი და 1 იტალიელი შემოგთავაზა. მეც იტალიელი, ანუ შემნაირი ავირჩიეთო. რა აკავშირებს თქვენს ქალებს დედა, მეუღლე, შვილი? რა საერთო აქვთ მათ?
ყველა მაიძულებს მათ ჭკუაზე ვიარო. ოუ. მესმის. ნუ შვილი არა. ყველა იტალიელია. მე დომარა. მეთქი. იქნებ ჩემი სახით თითოეულ მათგანთან გაქვთ დიალოგი. ნება მოვეცით მე. პაციენტად რატომ მიმიღეთ? კანონმორჩილი ადამიანების ეგეც გაიგითხვა. თავს ასობით მილის სიშორეზე დაიჭერდა. თქვენ კი იცის ვინ გავი და რაინც მიდიო. აბა. მეთქი გადასვლა და უცებ ჯენიფერს ნახავით აქ ვითამაშებს. აი, მართლა მაინტერესებს ჯენიფერზეც მე. როგორ ხარ? მინდა მეტი გავიგო. კარგ დროს მოვედით. ახლავე ყავას მოგიბზადებთ. ჯუნიორი როგორ არის? უახ. არ გაინძრეთ. შვიდად. ჯუნიორისგან ვარ. მე ჯიმი ანტეირის კაცი ვარ. ამ თამაშისთვის ჯიმის უხდია რა? არა. მაშინ მითხარი ვის უხდი? დამთავრდა წვეულება. ახალი ბოსი ჯუნიორ სოპრანოა და ძველი წესები ძალიან არ მოსწონს. როგორ მიგვის? ისეთი აღნაგობა გაქვს. შეგეძლოთ მზა ტანსაცმელი გეყიდათ. რაღაც განსაკუთრებული მომინდა. კარგია რომ დრო გამონახეთ. გინდათ ვახშამზე კოსტუმი გეცვათ? დღეს რატომღაც სპორტულ ტანსაცმელში არჩევენ დაკრძალვას. თქვენ უფროს შვილს რა ქვია? რაფაელი. რაფი. ხო, კარგი ბიჭია. ხო, ცოტა ხნის წინ შვილი დაიღუპა. ეს რას ნიშნავს? მოკვდა. გარდაიცვალა. არა. ჯერ ისევ ბავშვი იყო. რას ამბობ? შვილი დაგეღუპა? ამ ცხოველებს როგორ ითმეთ? ნარკოდილერებს. მახსოვს ბურთით დარბოდა ხოლმე. დომინიკი. ჩემს საპატივცემულოდ დაარქვეს. ამის შესახებ იცოდი? არ ვიცი რა ვთქვა. ეს შხამი ბავშვებმა არ უნდა მიიღონ. ყოველდღე ვკითხულობ დოზის გადაჭარბებით როგორ იხოცებიან. დოზის გადაჭარბებისგან არ მომხდარა. თავი მოიკლა 14 წლის ასაკში. ღმერთო. პატერსონ ფოლსის 14 წლის? მე უფრო პატარა ეს ჩვენი შვილი იყო? რა მოხდა? ამ ბიჭმა ახალი ნარკოტიკი მიიღო და წყალში გადახტა. თან იქ ისეთი საშინელი დინებაა, რომ ამბობენ ნაკუწებად დაშალაო. მიუხედავად ამისა, ის საქონელი, რომელიც ნარკოტიკებს ბავშვებს აწვდის, ქუჩაში მშვიდად დასეირნობს. მართლა? რა ქვია მაგ ნაბიჯვარს იცი? და თქმა უნდა სახელს არ გაახმოვანებენ ახლა. აქ ყავაც კი ძველია. დიდხანს იწუზუნებ? სანამ ფეხებს მოგამტრევ დამშვიდდი. წოლი არის დიდი შანსი მექნება კარგი ყავა მომართვან. რით ხარ გაწუწული? ფრანგი მეძავის სუნი გაქვს. სუნა მოა. ჯონის ულამას ისხამს. დილა მშვიდობის ოლივია. გამარჯობა. ახალი ხარ? მიდი ერთი გზა გააგზელე რა. გაგორდი. ვაუ. მაგალო. მიხარია შენი ამბავი. დიდხანს ელოდი ბოსი რომ გამხდარიყავი. ოღონდ ზოგიერთ ადამიანს უფლება არ მისცეს შენი სიკეთით ისარგებლონ, როგორც ჯონის ექცეოდა. რომელი სიკეთით? რომელ ადამიანებს ჯონის არავინ იყენებდა? ვერც მე გამომიყენებენ. შენი ებრაელი მეგობარი როგორ აი არის? რა. ფერში? რამ გაგახსენა? ვის უნახავს ებრაელი ცხენით სჭირითობდეს? საკუთარი საჯინიბო აქვს. ტონის მეგობარია და არა ჩემი. მისი საწინააღმდეგო რა გაქვს? მე? არაფერი. ჯონის ძალიან მოსწონდა. ჩემი შვილიც თვლის, რომ მის სიტყვას ოქროს ფასი აქვს. რადგან ახალი ბოსი ვარ, ჰერში დავაკონტროლო, ამის თქმა გინდა? ღმერთო, ტონიც უდღეში ყოფილა. აღიარე აქ რომ გამოგკეტა, ვერ პატიობდა შურისძიება გინდა. წარმოდგენა არ მაქვს რას გულისხმობ. ასეა.
მე კი ორ ცეცხლს შორის აღმოჩნდი. ხილად. ჩემი. კიდე ბლარების დადება ახლა. სერიოზულად, სოპრანოში ბევრია ასეთი სცენა უკვე. რა ხდება? ტონის მეგობარს ამდგომა არ სურს? ტონის მეგობარი დაიღალა. შემიძლია დავეხმარო პატარა. ვიცი. იქნებ უბრალოდ შენ სამსახურში რა ხდება? რა? ჩემი ამბებით როდის დაინტერესდი? არ შეიძლება ყურადღება გამოვიჩინო? კარგი, დაივიწყე. თუ ლაპარაკი არ გინდა, კარგად იყავი. აიღე და ვინმე მოიძებნე რომ გაგჟიმოს. შენი ფული ტრაქში შეიტანე. ბოზე კი არ ვარ. არ ვიცი რა გჭირს, მაგრამ ჩემზე ნუ ანთხევ. არაფერი მჭირს. უბრალოდ ლაპარაკი მინდოდა. სასაუბროდ მოვედი. შენ კი ხელოვნური ფალოსი გონი ვარ. ხელოვნური რომ იყო, არ ვიკამათებდით. თქვი შენ ნაბიჯვა როლ ტოლვილო? მოეთრი აქ. ვაუ, ტონი, შენი. ჩხუბი გინდა, მოდი აქ. მოდი აქ, კისერს მოგტეხავ. შებოზანდარა შენ. კარგი. გაეთრიე ნაგავო. შენ თვითონ სეჩი. ხელი დამეწვა, შენი დედას შევეცი. ვისი ხარ? რა ამ სერიაში პერსონაჟებს? ყვავი? არა, აგური. შემოგვიერთი. გახურებული თამაშია. ბავშვებისთვის. ფერში გიცდის. უხარი შემოვიდეს. ლაპარაკი უნდა შენთან. რა ჯანდაბა, ლანსელოტზე მეტი ხალი მყავდა. რა მოხდა? გავისეირნოთ. სერიოზულად? ვიძა შენს ელაპარაკე? ჯუნიორს? რა ვიცი? ხო, არა, და რა ხდება რო? მამა შენი სამართლიანი კაცი იყო ტონი. ჯუნიორი რა შუაშია? ჯუნიორი ასე. ჯუნიორი არა. მოდი საქმეზე მელაპარაკე, რა გააკეთა? ფული მომთხოვა. კარგი იქნება თუ ტონის მამაზე შემოც გავიგებთ. როდის? დღეს. არ უთხარი რომ შენ არაზოს არავის უხდიდი? მამა ჩემს ძალიან უყვარდი და მეგობრობდი. რომ მისი ყოველი დოლარიდან 10 ცენტი შენი სალომბარდო ბიზნესიდან იქმნებოდა? მიზა ჩემი 10 წუთის წინ გახდა ბოსი და უკვე პრობლემებს მიქმნის. ნუ ხო, ლამაზოს აქციები რა უხარი შენ? სიმართლე? რომ ეს გონივრული თხოვნაა, მაგრამ არა გონივრული ციფრებია. რას ნიშნავს გონივრული თხოვნა? ბოსი ის არის ტონი. მუსიკას ის უკვეთავს. ჩვენ კი ამ მუსიკაზე ვცეკვავთ. ეს ყოველთვის ასე იყო წესით, ან გონებარები ან ცვლი. ტონი მისმინე, იმის სათვალად მოვედი რომ რადგან ასეთი ვითარება აქ დარჩენა აღარ ღირს. და სადაპირებს ასვლას. ხუმრო, რაც მაქვს მეყოფა, დაგავიწყდა 6 ოქროს მედალი მაქვს. პროცენტებით ვიცხოვრებ. ეგ ოქროს მედლები რამდენიმე შავმა ლაწირაკმა აიღო, შენ კი კომპანიის მფლობელი იყავი და ეხმარებოდი. მე ხომ კარგად გიცნობ, საქმის გარეშე ვერ გაჩერდები, თავს ჩამოიხჩობ. ნუ რავი, რამდენს ჯუნიორთან გაჩერებას 500,000. მე თვეში კიდევ ვაზრის რომ ტონი მაგარი შეცდომა დაუშვა ჯერ. ვაფშე რამდენი წუთიანი სერიაა? მაჩვენებია. просто ზოგი სერია პატარაა, ზოგი დიდია, ამიტომ რამეს მოვიფიქრებ, კარგი? კარგი. ცოტათი მეტი წყალი მჭირდება და კოკაკოლაც. ვაფშე რეაქტის დროს ჯობია წყალი უკონდეს, იმიტომ რომ ცოტათი პირი კოკაკოლის დალევა ისე რა. ხალხა ის სკრეა. რა ჯენდება ხდება. Time is it? It's time for love.
პატარა. არაჩვეულებრივი. საუკეთესო ხარ. მარა ჩემთან. ველი Donia. გასტები შენს ბურთებზე. კარგად ხარ? სიზმარი ხო, იყო კარგად ვარ. ვიცოდი რომ რაღაც იქნებოდა სახისიوار გაჩვენებდნენ მართლა კარგად ხარ? ტონის აქვს ეს როგორც ასეთი მოლოდებები არ აქვს მაგრამ სიზმარში ხედავს ხოლმე რაღაც სიგიჟე ნიუ-იორკს შენ გარა უნდა. პირველ რიგში ჯუნიორმა არ უნდა იცოდეს რომ ამაზე ვილაპარაკეთ. ჯობს ეგონოს რომ ჰერში თვითონ მოვიდა შენთან. საქმეს ისევ შენ მართა? და მეორე. რა შეთანხმებაც არ უნდა მოხდეს, ბიძა ჩემი შეურაცხყოფილი არ უნდა დარჩეს. ჰერშმა თავისი წილი უნდა გადაიხადოს, მაგრამ ჯერ არ გადამიწყვეტია რამდენი. უნდა დავბრუნდე, მერე ვილაპარაკოთ. ბოს ხორცი როგორია? რეზინესავით. მართლა? მე მოვწოს რეზინა. სხვა რამე გინდა? Buon anniversario a te, buon anniversario a te, buon anniversario Tony e Carmela. Happy anniversary to you. მე ნუ მიყურებ. ჯონის ეკი გილოცავთ. იქნებ ჩვენი ქორწინების იუბილე მასთან ერთად აღნიშნო. კარგი, სულ 2 წუთით ველაპარაკეთ ბოზღუნა. ბოზღუნა. კარგი ტონი. ჩემი ადგილი უკვე მასწავლე. ვაუ რა საჭიროა ასეთი დრამა? ბოდიში ხომ მოვიხადე? არა, ბოდიში ხომ მოგიხადე არა? ბოდიში. შენ ისიც კი არ იცი რატომ იხდებს? It's იუბილეა ტონი. ours. ჩვენი. Not yours. არც შენი, არც ჩემი, არც ჯონის ეკის. Here I was thinking. ჩვენი დღესასწაულია. იქნებ შარშარდელიუთ პლაზაში ნომერი ავიღოთ, ან? I don't. არ ვიცი. მაპატიე კარმელა. მაპატიე. იმდენი საზრუნავი მაქვს ფიქრს ვეღარ ვახერხებ. Hey, მაპატიე. გინდა პლაზაში დავრეკავ. მითხარი. არა სახლში დავიდეთ. კარმელასაც აქვს hey, come here. მოდი ჩემთან. ვაფშე კარგად გამოიყურება ასეთ მების კარგად აქვს ეს კაბაც უხდება დავიბენი. ძალიან შეიცვალე ტონი და ეს არ I მომწონს. resent it. თუნდაც იმიტომ რომ ეს იგი შეფასებაც კი გამიქრებას გამეჩნდა. ვოლტერ ვაიტის ასე მგონია ამბავია მოვიდა კიდეც. I see. ვოლტერ სკაილერი რა სისულელეა შენ ჩემი შვილების დედა ხარ როგორ გიგალად? სულელია ზუსტად ამას გულისხმობ. მე შენი შვილების დედა ვარ. ჩემი დანიშნულება მხოლოდ შენი შთამომავლობის გაჩენაა. You knew this. ალბათ აბების ბრალია ხო? You need to realize. ჯიმი ტორელი ამ ამბებს წლები აიღებს, მაგრამ თუ სექსი მოუნდა სახანძრო მანქანასაც არ დაიდობს. დოქტორი მელსი ამბობს რომ წამალი სხვადასხვანაირად მოქმედებს. იმ ქალბატონმა გითხრა რა ეს? სანამ საუბარს დავიწყებთ, ყავასთან დაკავშირებით ჩამოყალიბდეთ. საჩუქრების მიღება აკრძალული მაქვს. ეს ჩემთვის არ შეიძლება. Take gifts. ეს ხო მხოლოდ ერთი ფინჯანი ყავაა. მოდით წესები დავადგინოთ. არანაირი საჩუქრები, კარგი? და მე რომ დავლიო ხო შეიძლება? უკაცრავად. Sorry. I used როგორც წესი, როცა პაციენტი მყავს, ავტომობილს ურთავ ხოლმე, მაგრამ მანქანა გამიფუჭდა და დიახ. რა დიაგნოსტიკა? Gymnastic. რისთვის უბრალოდ მაინტერესებს მანქანას რა დაიმართა? No. არაფერი არ გაუკეთო და არა.
თქვენი დიაგნოზის გადამოწმება მინდა. გარწმუნებული მე ტონი რომ მაქვს მანქანაზე ამსუქლება. საუბრობს. მადლობთ. მაპატიეთ გთხოვთ. არა უშავს. აბა, როგორ ხართ? კარგად. We're good. არა ჩვეულებრივად. As a matter of fact, სიმართლე გითხრათ, ვფიქრობ, სწავლების დაალება უნდა შეწყვიტო. see if თუ ეს ცვლილებები მართლა დამოკიდებულია, რატომ გადაწყვეტეთ? პროზაკი ძალიან გეხმარებათ. რაღაც პრობლემები შემექმნა, შეიძლება ეს გადაღლილობის ბრალიც არის. რას გულისხმობთ? იცით მე რეაქცია მოგცეთ? რაღაცა გვერდითი მორენები მაქვს. from the stuff. ამაზე კურსის დასაწყისში ხომ ვილაპარაკეთ? ზოგიერთ ადამიანს უძილობა ეწყება, ზოგს მუცლის ტკივილი ან თავის, მაგრამ ეს გაივლის. But already სხვა რამე გვერდითი მორენა ახასიათებს? ზოგიერთი ლიბიდოს დაქვეითებას განიცდის. დაკმაყოფილების პრობლემები ექმნებათ. აი ზუსტად. გასაგებია. მაგრამ იმპოტენცია ყოველთვის აბებით არ არის გამოწვეული. გინდათ მითხრათ, რომ რაღაც მჭირს? ბოლოს პროსტატის ჯირკვალი როდის I don't შეიმოწმეთ? even let anybody wet. თითების ტრიალს ჩემს ხვირწინაც კი არავის ვაბედინებ. მაპატიეთ არ უნდა გამეცინა. არა უშავს. ღმერთო ჩემო. გიხდება ციცილი. კარგი, სერიოზულად ვილაპარაკოთ. Hey, კი, მართლა სერიოზულად თქვი. სერიოზულად. იცით, დეპრესია იმპოტენციის სერიოზული მიზეზი შეიძლება იყოს. დილით რომ მიღვიძებთ ან ღამე ძილში ერექცია გააქვთ? დიახ, თან საკმაოდ მაგარი. გასაგებია, ესე იგი ეს ფიზიოლოგიური პრობლემა არ არის. Let's put that in. მან დადგით, ახლოს. კარგით მე. you want to tell me? მე თქვი რა ხდება? ავეჯი ვიყიდე. იქნება ავეჯის სალონში გვეცხოვრა. გადაზიდვებზე ეკონომიას გავაკეთებდით. კარგი, უკან დავაბრუნებ. არა, მაგრამ ბოლო დროს მთვრალი მეზღვაურივით იქცევი. ხომ გითხარი, უკან წავიღეთ მეთქი. ღმერთო კარმელა, სხვა რამეს ვამბობ. ღმერთო. All due respect to you. დიდი პატივის მიუხედავად ბიძა ჩემს ვერ აუხსნის საქმე როგორ უნდა მართოს. ღმერთო, შენი აზრით მე შემიძლია ბიძა შენს უკარნახო ოჯახის ამბები როგორ მოაგვაროს? ეს რომ გავაკეთო მე ეჭება თავისუფლების ქანდაკება ერთხელ მაინც ვიხილვა. მისვინე ტონი. ეს ღიმილიც ეხლა ხოლო თქვენი თანაშმაკობილი. მეგობარი არ არის. ჩვენი მეგობარიც არის. ვიღაცამ უნდა მიხედოს რომ არ დაიჩაგროს. ასეთი რამე არ მithქვამს. And you. ცოტა გულნატკენი ვარ. ჯერ ჩემთან უნდა მოსულიყავი. არ იყო საჭირო ამ ხელა ხმაური. ჯუნიორმა იცის რა ზოგს, მასთან საუბრის შემდეგ შენ ვერ დაგელაპარაკებოდი. პრობლემა სხვა რამეა. ახლა რა გავაკეთოთ? რაღაცამ კარნახობს რომ წინადადებით ხარ მოსული. ჯუნიორ ბუზიც რომ დაგაჯდეს ფულის გადახდა მოუწევს. 500,000 ბევრი ჩვენება თან 2%-ით თვიურად. As far as რა თქმა უნდა შენი გადასაწყვეტია და ტონისაც ეხება ეს. only as much as hash. ღმერთმა რომ არ მიწყინოს. მოდი იყოს 1.5% და 300,000. 250,000. როცა გარშემო ნიანგები გახვევია, ფეხი არ უნდა გაშალო. 250. კარგია. კაი, თითქოს და ნელა სწავლობს. ეს კიდე სიზმარია თუ არა? ეს კიდე დასაცენზურებელი მასალა. მისტერ ჩემი სოპრანო, კიდე სიზმარია. You want სექსი გინდა? რა? გახმოვანებულია აჭარა net.com-ის მიერ. ცოტა კრინჯი იყო. You know you haven't. ლამაზი სხეული გაქვს. You know what I mean? სექსუალური.
მართლა? თან გამოუწევად იცვამ. You don't. არ გინდა სხვა კაცებიც რომ მიყურებდნენ? No, when you're not. არა, როცა ჩემთან არ ხარ, რაც გინდა ჩაიცვი. But I'm saying maybe you could იქნებ რამე კოსტიუმი იგეცადა. business-like outfit. I think I could. ვეცემი ამაზე. კაცის კოსტიუმი ჩავიცვა? No, არა. no, you fucking. შედებილო შენ. კაცის კი არა, საქმიანი სტილი ვიგულისხმე. პროფესიონალი ზიერი რომ გქონდეს. You know, like you're in business. ხდები რასაც ვამბობ? You don't. დაახვია ტონი, ბოზი კი არ ვარ. ხო That's not. ეს არ მიგულისხმია. ვაფშე ცოტა ბოუბერს ანუ ქართულად ხო მოდი. ის სერიოზულად ანუ პირდაპირ ახმოვანება გინებებს მაგრამ აი ხარ რამდენჯერაც ფაქტ თქოს იმდენჯერ რამე ან წათიშენიან დებილო გონი გარშემო იდიოტები ტვინო რავის კაცის ჩანასვეს მოდი აქ. მოდი. საკუთარ თავი თვითონ დაიკმაყოფილე. Yeah. ხო. ხედავთ? დამწვა. ძალიან ცუდია. და მიზეზი რა იყო? Come ზოგჯერ კარმელა დაუნდობელი ხდება, თან ის პრობლემაც გვაქვს, რომ This added problem ხომ გელაპარაკეთ. we talked about. I just thought ფიქრობდი რაღაც შემეცვალა. spice things up a little. თუ პროზაკის ბრალი არ არის, It's not the Prozac. იქნებ რამე ბიძგი მჭირდება თქო. Jump. თხოვე რომ So I suggest სხვა სტილზე ჩაეცვა. different. ზოგჯერ ეს აღაგზნებს. ხო. You know, maybe. იქნებ დამეხმაროს. So I მოკლედ თხოვე კი არ მოუთხოვე. suggest უფრო სექსუალური კარმელაზე ყოფილიყო, maybe dress a little sexier. მაგრამ მაგრამ ძალიან სენსიტიურად იქნება ეს ვანეტა როგორ ყველა ქალს არ უყვარს სექსუალური ნივთები. I'm not talking. ეს არ მithქვამს. ან იმ პონჩი შევეცვალო გულისხმობაში? ზოგი ქალი უფრო სექსუალურია, როცა უბრალოდ აცვია და You know, არა გამომწვევად. ზოგადად ამის სულაც არ გულისხმობ. არ სიამოვნებთ ზოგიერთებს ამიტომ არ ვიგულს რომ ჯანდაბა, მე თვითონ აღარ ვიცი, რას თავი მაგალითად თქვენსავით. How like? ჩემსავით რას ნიშნავს? გამომწვევი არ ხართ, მაგრამ მაგრამ Tavi. იგრძნობა რომ ტანისამოსის ქვეშ არაჩვეულებრივი სხეული გაქვთ. Don't get me wrong. კარგად გამიგეთ თქო. მისმის. თქვენ მხოლოდ მშვიდი კი არ ხართ. დელიკატური ხართ. არასდროს ყვირი. აი ტონი თქვენი მოსმენა ძალიან სასიამოვნოა. მანდოლინოს მსგავსად. ენტონი. არა ჩემი კაცი ესეც სიზმარია სამწუხაროდ ახლა სიენსი უნდა შევწყვიტოთ, მაგრამ Because I think it's really ამაზე აუცილებლად ვილაპარაკებთ ვახშმის შემდეგ. შეგიძლიათ მოხვიდეთ? this afternoon. ჩემი კაცი სიზმარია რა არა. ჩემი Till მაშინ სამშაბათამდე. კარგი? ოხ ტონი დაიმშვიდობი ახლა კარგი. წადი See you too. სამშაბათს შევხვდებით. მე კიდე რაღაცა სიტყვის ან უბრალოდ ხერხულად შეხედავს რა ხდება თვალთვალებენის it's the odd უკვე რამდენიმე კვირა არ იქოქება, მაგრამ დღეს დილით თავისუფლად დაიქოქა და მას შემდეგ პრობლემა აღარ ქონია. right up. And then ძალიან უცნაურია. ყველაფერი წესრიგშია. are you sure? დარწმუნებული ხართ? I was told I მითხრეს რომ ახალი სტარტერი სჭირდებოდა. მის თქვენი გაძარცვაც რომ მინდოდეს ახალ სტარტერს ძველით ვერ შეგიცვლით. რას გულისხმობთ? knew.
New. ახალი სტარტერი გააქვთ, ფასიც კი აწერია. საიდან გახსება? გამიშვი მაიკი არაფერი ჩამდენე. შენი გულით სამხიდიდან პატარა ბიჭი გადახდა. შენ ხომ კარგად ვიცნობ. სწორედ რომ კარგად გიცნობ. Now listen. Listen, big boy. მომისმინე ნაბიჯვარო. ფასტაკლებას გაგიკეთებ. და ამ ხიდიდან როცა გადაგაგდებ, ტრენისას ტყვიას არ მოგაყოლებ. გასაგებია? შეგიმართება არის. ტიპები გამოჩნდნენ რასაკეთებია. ეს საკმაოდ სწრაფად მოხდა. რა კოშმარია. იცით რა მოხდა? არა. საშინელება. Motherfucker. ვიღაც ტიპმა იყვირა სიცოცხლე აღარ მინდაო და ხიდიდან გადახდა. Jump. აჰა. რამდენი მოხდა? საღო. ჩვენთან არა გეციხმები. მეგონა ასე მხოლოდ ჯუნიორი გამოიყურებოდა. მიდი გისმენთ. წითური ირლანდიელი. რა მოუვიდა? ჩარჩქერიდან გადახდა. პიდარასტმა ნარკომანმა როგორც იქნა იბანავა. მინდა გითხრა რომ ეს პიდარასტი ნარკომანი ყველაზე მეტ ფულს მიხდიდა. ფეხბურთის მატჩების დროს კი 10,000 საჭარბებდა. ვფიქრობ სანამ მოხუცი კაპრის გულის მოგებას გადაწყვეტდა მე უნდა დამლაპარაკებოდა ასე არ არის? ვერ მივხვდი. ის ირლანდიელი კაპრის შვილიშვილს ნარკოტიკებს აძლევდა. გამოდის ჯუნიორისაგან ფრანკენშტეინი გამოძერწე. მე გამოვძერწე? ყველა ერთ აზრზე იყავით. ეს პოზიცია ჯუნიორს უნდა დაეკავებინა და მე ხამრეთის როლი ეთამაშა. თუ მეხი დაგვეცემოდა ოჯახიდან ყველაზე ნაკლებად დაკავშირებული ტიპი უნდა დავკარგო. ასე იყო, მაგრამ ყველას თუ გაგჟიმავდა არ გვილაპარაკია ამაზე. ჯეკის მმართველობის დროს დღის ბოლოს ყველანი ჩვენს წილს ვიღებდით. ბიძაშენი კი ყველაფერს თვითონ შთანთქავს. გახსოვს კარტის მოთამაშეები? ნუ კი. პიდარასტმა მაიკმა ჯუნიორი გრიჯიო სემით გახსოვს. ჯუნიორის საკმაოდ სამართლოა. კარგი, რა გატეხილი საათიც კი დღეში ორჯერ სწორ დროს აჩვენებს. ამ თამაშისთვის არავის უხდიდნენ და ჯუნიორი მართალი იყო. ხო, მაგრამ როცა გრიჯიომ ჯიმი ახსენა, უნდა გაჩერებულიყვნენ. ნამდვილად ასეა. What do you want me? ჩემ გარასელით. საწოლი როგორც გავშალეთ, ისე გძინავს. How long are we going to continue? თავს თუ დავხვრით, კაცები არ ვიქნებით. I mean, something, anything. ამიტომ რაღაც უნდა ვიყონოთ. No? ბიძა შენს უნდა დაელაპარაკო. ბოლოს და ბოლოს ის ხომ შენი ბიძაა რა? კარგი რა. თუ აქვს მაგას სამწუთას მნიშვნელობა. ბიძამ ის მეცნაზე უთხრა იარაღის გარეშე აწია აღარ მოხვიდეოდა. вообще აიგნორებდა დანარჩენი. ვინ არის? მე ვარ დედა. ვინ? ენტონი. მე ვარ დედა. გააღი კარი. და ვინ? წინადაც ეგრე გითხრა. მეგონა ხელნაკეთების წრიდან იყვნენ, ტვინი წაიღეს. Flying. ლოტოს არ ითამაშებ ოლივია? დღეს არა საყვარელო. აზარტული მანიაკია. მილი? მილი? დიახ, ეს ჩემი შვილია. სიმპათიურია. რანაირად თქვა. ეს ოლივიას სახეები. როგორ ხარ? არ ვიცი რა ვთქვა. Hey, this is great. არაჩვეულებრივია. What do that's missing? ერთადერთი რაც გაკლია გატეხილი ლამპაა ტელევიზორთან რომ გედგა. And I got it down. თუ გინდა იმასაც მოგიტან. გესმის? ნერვებს მიშლის. ვინ? ჩემს ემოთ რომ ცხოვრობს, გესმის? ცოტა ის ისმის. წყლის ხმა. არ მესმის ამდენი წყალი რად უნდა? მთელი დღე წყალი იღვრება. წყალი, სულ წყალი. თითქოს მდინარის პირას ცხოვრობ. I want შენი საყვარელი ნამსხვარი მოგიტანე. ნუშის? ხო. კარგია. იქ დადე. ყავის დასალევად რომ წავალ, წავიღებ.
Uncle John? ბიძია ჯუნიორი იყო შენთან? ერთხელ. აკაურობა არ მოეწონა. ახლა ბევრი საქმე აქვს. დიდი პასუხისმგებლობა და თავის ტკივილი. მე მის მდგომარეობაში ბევრი შრომა დასჭირდება. ხო, ასეა, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. თუ ნამდვილ მეგობრებს არ დაივიწყებს. თუ არ დაივიწყებს. Say to see him. არ მინდა რაღაცეები გააფუჭოს. Time for a big chair. რას გულისხმობ? It's not a business. ამ საქმეში შეცდომები არ შეიძლება. And I hate, უნდა ეცადოს, რომ სწორი მიმართულებით იაროს. especially. განსაკუთრებით თამაშის დასაწყისში. ამას ვერ რატომ მეუბნები, მას უთხარი. და შენ მასზე გავლენას ახდენ. He listens. შენ დაგიჯერებს. ტონის არ დაუჯერებს, მართლაც ამბობს. რა თქმა უნდა. უბრალოდ თუ ლაპარაკმა მოიტანა, Come up. That's all. მიყევი და ამ საქმეებში ჩარევა არ მინდა. ბიძა შენისთვის რამეს თქმა თუ გინდა თვითონ დაელაპარაკე. და ღმერთი როდის ტონის დაპარაკებას მეგონი ასეა. აი მეუბნები. დარწმუნებული ვარ, აქ უამრავი ღირსეული ჯენტლმენია, რომელიც შენნაირ ლამაზმანის გაცნობას ნატრობს. კარგი, ქვემოთ უნდა ჩავიდე. არ მინდა აქტივისტებმა მომაკითხონ ამ სულელური წრეებიდან. ყავა არ გინდა? რატომაც არა? ნამცხვარი წამოიღე. კარმელა, არ მინდა გარწმუნებდე თითქოს რელიგია ყველაფერს კურნავს. მაგრამ ტონი ეკლესიას უფრო მეტ დროს რომ უთმობდეს, ეს აუცილებლად დაეხმარებოდა. ნუ კი ყველაზე მეტი შეიძლება. მოდი 3 2 1. მაგრამ ტონი ეკლესიას უფრო მეტ დროს რომ უთმობდეს, ეს აუცილებლად დაეხმარებოდა. შეიძლება კი. It's killing. ყველაზე მეტად ის მტკივა რომ ჩემთან არ წინავს. I pushed. ქალებს შევეგუებოდი. I could. იმიტომ რომ ვიცი მათზე უკეთესი ვარ. შეიძლება სულელურ ეჭხერს, მაგრამ I'm stupid as მათ I რაღაც მასტურბაციის მსგავსად აღვიქვამ. მოვჩი. მე ხომ ბევრჯერ მithქვამს მისთვის უარი. თქვენ ხომ მამაკაცი ხართ და ეს შეგრძნება გეცოდინებათ. მე შეიძლება ოჯახის და არა. შვილების საქმეები ზედმეტად დატვირთული ვიყავი, მაგრამ ის ქალი interest. ფსიქოანალიტიკოსი ის ხომ ფსიქოანალიტიკოსთან არაფერია, მაგრამ ახლა კი გრძნობ როგორ მიდოდა თქვა არაფერი არ მოხდა თქო არ მაგ შემიძლია ქორწინებას გაუფრთხილდა, როცა ამაზე ფიქრი არც გაბედო. Divorce is for the განქორწინება სუსტი ადამიანების წესია. dying married in the first place. ნუ ხო ქორწინება ხო სამუდამო კავშირს ნიშნავს ერთმანეთს შორის თქმა შორის. თვითონ აღიარებ, რომ ქორწინება ის ღალატ სიტანზე. წესის სუსტებისთვისაა. იმეძავებს ისინი არაფერს ნიშნავენ მისთვის. ხო, მაგრამ გზაში ნათურებივით ბჟუტავდნენ. Workload. Providing a wife სანამ შვილებს ზრდიდი, kids in that. მათ არსებობის საშუალება მიეცი. I want you to დედა ღვთისმშობელს უნდა შესთხოვო ჭეშმარიტება და განახლოს და გზა გაჩვენოს. შეგინდოს და დაგეხმაროს, რომ ეს ყველაფერი ერთად გაიაროთ, როგორც ოჯახმა. you know. უცოდველი არც შენ ხარ, კარმელა. რა თქმა უნდა. Yeah, so მოკლედ, კონტროლს ეხლა მაგალითად. და პულსაც ისე ფლანგავს, თითქოს სოპრანოები ვართ პარკავენიუდან. თქვენ მას ყურადღებას აქცევს და ეს უკვე კარგია. ახლა კი რადგან ცოტა დრო კიდევ გვაქვს, მინდა გასულ კვირას მომხდარი ინციდენტი განვიხილოთ. წინააღმდეგი ხომ არ ხართ? how'd you მანქანა გამოგეთდა? მანქანა თქვენ მოიპარეთ რომ შეგეკეთებინათ? ჩვენ ხომ მოვილაპარაკეთ არანაირი საჩუქრები. არ მომტონდა ყველა რომ გატყუებდათ. ესე იგი მართლა თქვენ იყავით. You had no right. ამის უფლება არ გქონდათ. ხო. ძალიან შემეშინდა, იცი? Why? რატომ? იმიტომ რომ ეს საკუთრების ქონის უფლებების დარღვევა იყო. კიდევ რა გააკეთეთ? მაგას თავიდანები ყოველ ელემენტარული რომ მანქანას მოგპარავენ და შეგიკეთებენ ეგ არ არის ჯერჯერობა. თქვენ მიყვარხართ. ენტონი, შემიყვარდით. აი ბეტონი. მაპატიეთ. Just the მაგრამ ასე. კარგი, მომისმინეთ. არა, აბების ბრალი არ არის. აჰა. მე სიზმრებით. სულ თქვენზე ვფიქრობ. time. სხვა ქალები აღარ აღმაგზნებენ. მეტი არაფერი მაქვს თქვენ. მიყვარხართ. და მაინც. ახლა მე მომისმინე. კი. I know. მესმის ამის ახმა გაგიჭირდებათ, მაგრამ თავს
But you're only ასე მხოლოდ იმიტომ გრძნობთ, რომ კურნალობაში დიდი პროგრესი გვაქვს. რა დიდი თქვი? პროგრესი მე რბილი ვიყავი, რადგან ასეთი სამუშაო მაქვს. I listen. გისმენდით, რაც ყველაზე მაგრამ უკეთ მიხერხებს. ჩემი ნამდვილი სახე არ გაქვს მე ნანახი გაწონასწორებული და თან გრძნობიარე ქალი ვიყავი. To you because ჩემი სამსახური ხომ ამას მოითხოვს. ჩემი სამსახური იმიტომ რომ სამსახურის იქითა და არ თქვენ გაქვთ ყველა ნანახი იმ თვისებით დამაჯილდოვეთ, რაც არ ყოფნით საკუთარ მეუღლეში და დედა თქვენში. გასაგებია זה სპეციალურად ვაუ ეს ფსიქოლოგიური ისინი ტექნიკები You're making me. რაღაც დედიკოს ბიჭის წარმოდგენა შეგექმნათ ჩემზე. I'm a man. მე კაცი ძმა არა And you're თქვენ კი ქალი. ტონი End of story. და ამით ყველაფერი ნათქვამია. And this ის ფროიდის სისულელე თითქოს ყველა ბიჭს დედასთან უნდა სექსი boy wanted არა და ძალიან დიდი იდიოტობა აქვს. to fly here. მე ეს არ მithქვამს. I want to უბრალოდ მინდა რომ ერთმანეთს გავუგოთ. დიახ, ერთმანეთს გავუგეთ. You don't. თქვენ არ გიყვარვართ. You don't want me to. აღარ გსურთ კიდევ რომ მოვიდე ხო? It's quite the Პირიქით. opposite. This is ვიმეორებ, ეს პროგრესის მანიშნებელია. პროგრესი As someone ვინმე მithვალთვალებდა? არა Okay, კარგი დავივიწყოთ. I'll see you. მომავალ კვირას გნახავთ. ნუ არა ზოგადად კი ამ წუთას არ ამარა ზოგადად კი ოპა მიდი. ბიძია ჯულ, გახსოვთ რა სამოვდით? ყოველთვის ვამბობდი რომ შენ პროფესიონალი იქნებოდი, მაგარი ხორცნა იცოდი, არა? გაგიჟდი? რატომ? გონია ვხუბრო? აბა რა 10-დან ერთ ხორცნასაც ძლივს ვახერხებდი, იმიტომ რომ არ ინდომებდი. კაბები შრიალი გერჩივნა. ამ სპორტში ბევრს მოუგრეხდი კისერს. კარგი, ასე იყოს. რაზე გინდოდა ლაპარაკი? ოქტავიანზე. ავგუსტუსი ხომ ხდები არა? მე გადავები? არა. Tell me. ოქტავიანი ავგუსტუსი გახდა. კარგი, დაივიწყე. თავარია რომ ავგუსტუსი ცეზარი იყო და ყველას უყვარდა. იცი რატომ? მაგრად კიდია. იმიტომ რომ მარტო არასდროს ჭამდა, გესმის? Davish. ეს რომის იმპერიაში ყველაზე ხანგრძლივი მშვიდობიანი პერიოდი. სამართლიანი მართველი ყველას უყვარდა. ეს ის არის დანებზე რომ შესვეს არა? არა, ეს იულიუსი იყო. ახლა ავგუსტუსზე ვლაპარაკობთ. ის სიმდიდრეს ყველას უყოფდა და ამიტომ უყვარდათ. ეს უკვე სამჯერ გაიმეორე. გავიგე რომ ყველას უყვარდა, მაგრამ აზრი რა არის? ის რომ ხარბი ხარ დებილი გახსოვს მიყვებოდი როგორ ელაპარაკა მამა ხარი თავის შვილს. მთის ვერზე იდგნენ და ძროხების ფარას უყურებდნენ. შვილმა უთხრა: მამა, ჩავიდეთ და რომელიმე ძროხა გავჟიმოთო. გახსოვს მამამ რა უპასუხა? შვილო, ჯობს ჩავიდეთ და ყველა გავჟიმოთო. ეს მე მოგიყევი? ხო, შენ. მაგარია. ყველა გავჟიმოთო. და აქედან კარგი, მივხვდი რასაც. ამის მორალი პირდაპირ რატომ არ ვითხარი? ამ ვიღაც ავგუსტუსზე რომ მებოდიალებოდი რაღაცებს. შენ კარგად ხარ? ბოლო დროს უცნაურად გამოიყურები. ასეთი ბავშვობის მერე აღარ მინახი ხარ. ყველაფერი რიგზეა. ჩემი თავსატეხები მაქვს. ამაზე არ იდარდო. დარწმუნებული ხარ? ასეა. ყველაფერი რიგზეა. ჯუნიორმა ის 250,000 აიღო და 5 ბოს გაუყო. გაუმაძღარი რომ არ ეგონოთ. სწორი სვლა არა? Smart move. ახლა ბიძა შენი ჰარი ტრუმანად იქცა. Harry Truman. რას გულისხმობ? ტრუმანსაც დიდი საქმეები ჰქონდა მოსაგვარებელი. შრომა ეზარებოდა და გორინული გადაწყვეტილება მიიღო. ასე რომ შეიძლება ბიძა შენმაც გაართვას თავი. Man for the job. იმედი მაქვს, იმიტომ რომ ეგ სავარძელი არაფერში მჭირდება. ჯობს სტრესმა ჯუნიორი მოკლას. აუჩი ჯეკისაც ამიტომ დაემართა კიბო. ღმერთმა გაანათლოს მისი სული. მართველი ბოსობა ფეხებზე მკიდია. It's nice. აქ ძალიან კარგია. Can't stand მე კი ამ სუნს ვეღარ ვიტან. ნეხვი და ბუზები მძულს. უფუზები მაგრამ საათობით შემიძლია ამ სილამაზეს ზებს ვუყურო. ვებით beauty to it. შურს მათი. What would you? ასე ღრმად არ მეფიქრია. მე მართლა მშურს. No bill. არანაირი No headache. ანგარიშები, ვალდებულებები და ოჯახური რუტინა. One horse likes another. ულაკს ვინც მოუნდება შეუძლია გაჟიმოს და არანაირი დანაშაული არ არის. No guilt.
ვიცი სისულელეებს ვამბობ. So ესე იგი ჯუნიორმა ჩემი თანხა გაანაწილა? ხო, 5 ბოს 50000 შეხვდა. კარგად გაუმართლად. სწუხარ რომ შენი ფული იყო. ამის გამო თავს ცუდად ვგზნობ. რაო? შებებერო ებრაელო. Here's my share. აი ჩემი წილი გეკონა დავიტოვებდი. ამაზე არც მიფიქრია. დოქტორ მელფისთან არაფერი არ ხდება. არ მინდა ახსნათ. მთელი ეს ფსიქოლოგიური ბოდვა ნიშნავს, რომ რასაც გრძნობ, იმას არ გრძნობ და რასაც არ გრძნობ, ის ნამდვილად არ არის. ნუ კარბელას სიმართლე მაინც ის მასთან აღარ იბლი? არ ვიცი. Thank you. მგონი არ ღირს. მაგას მართლა? კი, არ ვიცი. აი გეჭვიანობ მას. ნუ მომენტ კარბელასთაც მეკდებოდა პრეტენზია რომ ეჭვიანობს ასე რომ მართალი რომ არ იყოს ამ შემთხვევაში ანუ მას შენი დახმარების მის ეზოდ არ ეჭვიანობს. ამაზე ვეჭვიანობდი. შენს გადამრჩენზე. მამა ფილს დაველაპარაკე. ძალიან მინდა შენს ცხოვრებაში ასეთი ქალი მივიღო. კარმელა, შენ მხოლოდ ჩემს ცხოვრებაში არ ხარ. Yum. შენ თვითონ ხარ ჩემი ცხოვრება. გაითქმა იყო. მოდი ჩემთან. ამ სერიაზიც მექნება ბოლოში გაიცის ლაპარაკო. კაი გალერეა. მეგონა დავასრულეთ. Okay, I'm not good at კარგი, სიტყვით გამოსვლა არ მეხერხება, თუმცა უამრავი მოგისმენია, არა? მოკეთეთ. Shut up, y'all. თქვენო ღირსებავ და მათ მევინეთ. ვიხუმრე. All right. ჩიქები ავწიოთ. Raise the glasses. Okay. კარგი. მან ძალიან ბევრი მასწავლა. ალბათ მხოლოდ მამამ მასწავლა მასზე მეტი. Even if it was, ბიძა ჩემიც რომ არ ყოფილიყო, I'd be მაინც ამაყად ვიტყოდი. to one. ჩვენს ახალ ბოსს გაუმარჯოს. Salute. გაგიმარჯოს. ჯუნიორს გაუმარჯოს. ჯუნიორს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გახმოვანებულია აჭარანეთკომის მიერ. ის ფოტოები ჩეკი Antonio Soprano Junior Soprano Shinkai That's how she როგორც ახალ ბოსს ბოსს ეს სამტონი ახლა გავიდე და ორ წამში მოვალ
ესე იგი, ეს იყო სოპრანოს კლანი პირველი სეზონის მეექვსე სერია. საინტერესო იყო. იმდენად კარგი არა, რა თქმა უნდა, რამდენადაც წინა, იმიტომ რომ კოლეჯი მაგარი იყო, მაგრამ მქონდა ბევრი საინტერესო მომენტი, ანუ რო დავიწყოთ ფსიქოლოგით, არა, მოდით ჯუნიორით დავიწყებ. ჯუნიორი მაგარი უსამართლო ტიპია, ანუ სერიოზულად. ის ფაქტი, რომ ტონი მივიდა ოლივიასთან რჩევაზე, რომ დაელაპარაკე ჯუნიორსო ოლივიასთან, წარმოვიდგინეთ ტონი დედამისს რო ასეთ რაღაცას თხოვს. უკვე ეს ფაქტი მეტყველებს იმაზე, თუ რამდენად გაუგონარი, რამდენად ჯიუტი და რამდენად ისეთი ტიპია რა, ანუ რამდენად აკლია ეს პატივისცემის და სიყვარულის უნარი, ანუ სხვების მიმართ რა სიყვარულის და პატივისცემის გამოხატვა. არ ვიცი, პროსტა განა იმას რომ არ უყვარს ტონი ან თავისიანები ან რა ვიცი, რთულია ცოტა მაგის გარკვევა, ანუ ჯუნიორის მიხედვით, პროსტა ის რომ უსამართლოა, ეგ ფაქტია. აი, მისი გრძნობების შესახებ ცოტა ესე რა, ანუ დავაკვირდები კიდე მაგ პერსონაჟს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, ფაქტობრივად უკვე გამართდა რას ვთქვი, ტონი ნანობს იმას რაღაც პონჩი, რომ ჯუნიორი ბოსად დანიშნა და ის ბოლოს სცენა მაგარი იყო, კამე ფოტოებს რო გვაჩვენებდნენ და რო გადაასწორეს ბოსო რო დააწერეს ჯუნიორს. ანუ მორჩა დღეიდან უკვე ოფიციალურად, აქამდეც იყო ოფიციალურად, მაგრამ დღეიდან უკვე იმენა მაგის ბოსობის, უფროსობის მთლიანი არკი იწყება და რავი. ნახოთ, საინტერესოა, რა ვიცი, ტონი თუ არის ტონის ოჯახი უყვარს ძალიან და არ მეეჭვება რომ თავისი ხელით მოკლას რა ქვია იმას ჯუნიორი. ოჯახი უყვარს ვიძახი თითქოს და კარმელას არ გავატონდეს, მაგრამ მაგამდე დამოდით გადავიდეთ უკვე, იმიტომ რომ ჯუნიორზე ლაპარაკს აზრი აღარ აქვს. კარმელას და ტონის ურთიერთობები არ ვიცი. მომენტ კარმელასაც ჰქონდა მცდელობა, მაგრამ ანუ სხვა პონტი, ანუ ერთია როცა მცდელობა როცა გააქვს და თავის დროზე როცა გაჩერდები, ანუ როცა იცი რომ არასწორად იქცევი, მაშინაც უკვე ითვლება სწორ გადაწყვეტილება, ანუ ხვდები რომ ოჯახი გყავს და ამას ვერ გააკეთებ და რამდენადაც სამაგინოც კი სურვილი რომ გაქვს ამის გაკეთების ცუდია, მაგრამ როდესაც გადაიფიქრებ და არ გააკეთებ ამას, ეგ ძალიან მაგარია. და კარმელასაც ხო ეხება ეგ. თუმცა ისიც მომწონს რომ სინამდვილს გრძნობს რაც გააკეთა იმის გამო, რაც არ გააკეთა იმის გამო. ესე ვიტყვი ხოლმე აცი, თუ მომიწევს მაგაზე ლაპარაკი, მაგრამ ტონი, არის აი, მე მაპატიეთ, მაგრამ ტონი ცუდი ადამიანია. როგორც პერსონაჟი მომწონს, მაგრამ ტონი აშკარად არაა კარგი ადამიანი. რომ უყურებ ახლა როგორ იქცევა, ებს აკეთებს, ანუ თან როგორ, ანუ ის ფაქტი რომ ჯენიფერს პროსტა უთხრა რომ მომწონ ხარ, მიყვარ ხარ თუ ეს არ ვიცი, ძალიან ისეთი საქციელი იყო. უპასუხისმგებლოდაც ვერ ვიტყვი, ანუ არასწორი რა, მარტივად ერთი ჩვეულებრივი მარტივი სიტყვით ვიტყვი, არასწორი. მაგრამ რაც უპასუხა ჯენიფერმა, რომ ეს პროგრესი გვაქვს უკვეო. აი მან გაჩერდით, იმიტომ რომ რა, სერიოზულად ასე. პროსტა როგორ აპირებს ჯენიფერი, ანუ გასაგებია რომ გრძნობები გავუჩნდა ტონის ეგ მაგის გამო, მაგრამ ჯენიფერსაც აშკარად აქვს ჯენიფერსაც რაღაც დონეზე სიმპათია ტონის მიმართ. იმიტომ რომ როგორ გაეცინა იმაზე, ზოგადად აქვს ხოლმე მომენტები რომ ეცინება, ეღიმება ტონის ნალაპარაკებზე, მაგრამ ყოველთვის ბოდიში სიხდის და ბოდიშით ასეთი რეაქცია არ უნდა მქონდეს, მე ფსიქოლოგი ვარო და ხო მომენტ ეგეც მაგარი რთული საქმეა, როცა ფსიქოლოგად მუშაობ და მართლა აი მაგარ გადაობა რაღაცას რო ეტყვის ტიპი და
ხვდები რომ ფსიქოლოგი ხარ და არ გაქვს უფლება მაგაზე გაიცინო რომ სესია გაქვს და არ უნდა ჩაშალო რა არ უნდა გაფუჭო მომენტი ასე ვიტყვის ჯობს მაგრამ ხო ის რომ ეს პროგრესიაო რა ვიცი რა ვთქვა ყოველ შემთხვევაში რაც იქნება რა ვიცი რაღაც იქნება მაგათ შორის ახლა მაგის ამბავი რო ვიცი იმიტომ რომ ჯენიფერსაც აშკარად აქვს გრძნობები დონის მიმართ უკვე მაგრამ ნახოთ ხო აი მაშინ დაგემშვიდობებით ახლა იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ არ დაგავიწყდეთ და ლაიქოთ გამოიწეროთ ჩემი არხი დატოვოთ კომენტარები და ზარი გააქტიუროთ მადლობა ყველას გნახავთ შემდეგ ვიდეოში ბედნიერ დღეს გისურვებთ კარგად გრძენდებოდეთ